ისევ გამოვედი წყალთან. ისე შემსაყვარელ ადგილს, იმის რომ მეტნაკლებად დაცულია და დღეს უკვე მეტნაკლებად თბილა და მინდა ამ გიჟუნა დედიკოს ჩაუგდო წყალში. ჯოხი, ნახოთ აბა. პატარა არ გინდა რომ შეყვედე დას? აბა მიდი. აჰა. ჯერ არის ის წყალი რა არის, მაგრამ ჩვენ ცოტა ხანში მაგას ვასწავლით. მოდი ჩეისი, მოდი. აპორტ. მოდი, მოდი. რა ხდება? რა ხდება? არ გესმის რა ხდება? ჰა? ნახე, დედას რაღაცა მოაქვს, ნახე. რა მოაქვს დედას? ოხ რა кайები გახდება შენ. მომეც ჩეისი? ოპა. დაიბერტყა, ესე ციბერტყა. შენ რაღაც ციბერტყა, ბიჭო, შენ ხო შრალი ხარ. ჩეის, აპორტ. არ გაინტერესებს? შეყევი, აბა. შეყევი, აბა. არ გაინტერესებს? მე შეგიყვან შენ წყალში, ნახე შენა. არიცი, ხო წყალი რა არის? მოდი ჩეისი. აპორტ. ე, პატარა. აი, ნახე, ნახე, ნახე. აპორტ, აპორტ, აპორტ. მერე გამოიტანე, მიდი. მიდი, აბა, მიდი. ადგინდა? შეგიყვან. აჰა. ჩეისი. აჰა. აბა, კიდე, კიდე. ჩეისი. აპორტ. მიდი. ნახე, დედა შენ წყალი როგორ უყვარს. შენ შეგიყვარდება შენ მაიმუნო ვირისთავო შენა. დო, შოდ მიდიხარო დედა, ხო? არა შეყევე ბიჭო და ნახავ სად. მოვიდეს? აჰა. არ გინდა ხო ჯერა? კარგი, კარგი. კარგი ბიჭო, კარგი. შენი წამალი მე ვიცი. აჰა. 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 შენი წამალი ვიცი მე. ესე იგი, ეს პირველი შეხება იყო წყალთან, პირდაპირ და გადატანით მნიშვნელობით. და ბიჭმა ვერ გაიგო რა არის. მერე დედა შეყვა, ცოტა ფეხი დაისვლა, მაგრამ სურვით არ უცურავია, მაგრამ ეხლა მინდა ვცადო რომ შევიყვანო წყალში. ამასთან თანავე რაღაც უნდა ვთქვა, რომ არასოდეს არ უნდა შეიყვანო ძაღლი წყალში ძალით. ერთხელ მქონდა შემთხვევა, დიდი ხნის წინ ყავდა სეტერი, მშვენიერად დადიოდა, შედიოდა წყალში, შედიოდა კი, არის სპორტსმენი, ხდებოდა შიგნით და მერე რაღაცის გამოტანა არ მოინდომა და ჩავაგდე წყალში ძალით. მაგის მერე ძაღლი აღარ შედიოდა, ეს იყო ჩემი დიდი შეცდომა, ახალგაზრდა მონადირე ვიყავი, მგეშავი გამოუცდელი და მომივიდა ეს შეცდომა. ეხლა ჩვენ ვცდით სხვა რაღაცას. მაქვს ესეთი ფრთა, რომელთაც მე მაგას ვათამაშებ ხოლმე, უყვარს და მე მაგას ჩაუგდებ წყალში და ვნახოთ რას გააკეთებს. აჰა, შედი. მიდი. აი ეს, აი ეს, მალადეც, მალადეც. მიდი ბიჭო. აი ეს. აი ეს. ცოტა ღრმად მინდა ჩავაგდო, შეცურდეს. მიდი ბიჭი, მიდი. მოგეშინია, მიდი. აი ეს, მიდი გაცურდეს. აჰა, კარგი ბიჭი, გამოდი. ცოტა ღრმა ადგილის მოძებნა მინდა. მომეცი. აჰა. ცოტა ღრმა ადგილს მოძებნა. აი მოძებნე ღრმა ადგილი. დავაი, აბა. მიდი. შევიდა ზაღლი წურავს. აჰა. აი ესე მარტივად დაძალების გარეშე. ცოტა ხანში შეეჩვევა, ნელ-ნელა შეეჩვევა. ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. გამოდი ეძი. გამოდი ეძი, გამოდი. აჰა, გამოდი. აი ესე, კარგი ბიჭი. კარგი ბიჭი. შეხვალ კიდე ეძი? აჰა, დავაი. შედი, მიდი. მიდი, მიდი, შედი ეძი, მიდი. აჰა, ნახე ფრთა. ნახე? ოპა, მიდი. შედი. შედი ეძი, მიდი, მიდი. ეძი, მიდი, მიდი. მიდი ეძი, მიდი. ეძი, მიდი. ოპა, დაიჭირა. მომეცი ბიჭო, მომეცი, მომეცი. მომეცი ბიჭო, მომეცი. აა, არ გააბუჭო. მოდი, შემოდი. შემოდი. აი ეს შემოდი. აჰა. შემოდი ეძი. მიდი, ბიჭი. მიდი, მიდი. მიდი ბიჭო. მიდი ბიჭი, მიდი. მიდი ბიჭი, მიდი. ოპა. აი ეს, მიდი. აი ეს ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ეჯერ პატარა ბავშვი ხარ, სამი თვის ლეკვი ხარ.
შეეჩვევი შენ მშვენიერად, შეეჩვევი წყალს და გეყვარება წყალი. შენ ხო დრათ ხარ ხარ, ჰა? აჰა. მიდი დრათ ხარო, მიდი პატარა დრათ ხარო. აი ესე, მიდი, მიდი, მიდი. მიდი ჩემი ბიჭი, მიდი. დედიკოს ახლა შურს. მანქანაში ზის და ტირის. მოდი, აჰა, გამოდი. მალად, სკაი ბიჭი. გოხტა ბიჭი. კარგი ბიჭი ხარ, ხო? ვიცი, ვიცი, შენი შენი ხასიათები ვიცი, რაც გიყვარს. წამოდი ახლა დედიკო გამოვიყვანოთ. ესე იგი ახლა ისევ გამოუშვი დედა და იარონ ერთად თავარი გავიგეთ. ზახს დაინტერესების შემთხვევაში პრობლემა არ აქვს წყალში შესვლისას. წყალში შესვლის. სხვათა შორის სხვადასხვა ხასიათით გამოირჩევიან ძაღლები აი ამ საკითხისადმი. აი მაგალითად ხვადი რომ ყავდა ეს ჩემი კარგი ბიჭი. ესე იგი ის უპრობლემოდ შედიოდა წყალში. მინუს 15-ში შედიოდა, მინუს 10-ში გამოქონდა იხვი. ძალიან მაგარი ბიჭი იყო, მაგრამ ისე უმიზეზოდ არ შედიოდა, არ აინტერესებდა, მაგრამ აი ეს ძუ ეს ისეთი ხასიათისაა, რომ გააჩერო და დაინახო წყალი 300 მეტრაში, 400 მეტრაში არის რაღაცა. ან ტბა, ან რა მდინარე გამოიქცევა და აუცილებლად შევარდება მაგ წყალში. და არა მარტო ცურავს თავისი სიამოვნებისთვის, დაცურავს მაგ წყალში. ეს ზაღლი იმ წყალში იწყებს ძებნას. ანუ ეს არის სუფთა წყლის ზაღლი. ეხლა ეს ბიჭი წყლის გიჟი არ ჩანს, მაგრამ დრათხარია და შვენიერად იმუშავებს წყალში. ეგ არის მაგის დანიშნულება. ეხლა პირველი შემთხვევა იყო, დავინახეთ რომ დაინტერესების შემთხვევაში უპრობლემოდ შედის. მაგრამ ეს გადაღებული არ მქონდა, ცოტა პატარა შიში ვჭამე. ყვავმა გადაგვიფრინა თავზე და გაყვა ეს ბიჭი და დაკარგა მერე ეს ყვავე, ვეღარ ხედავდა და მერე დამიბრუნდა. ეს ყვავი რო გაფრენილიყო გზისკენ, ძალიან დიდი პრობლემა მექნებოდა. მაგრამ ლეკვი დაინტერესებულია ძალიან ფრინველში, ეზოშიც ვაკვირდებოდი. ძალიან დაინტერესებულია. რაც კარგი რაღაცა არის. ეჯი, წამოდი. მოდა. ცოტა ხანში მწყერსაც ვაჩვენებთ ბიჭს. მწყერი უკვე ჩამოფრენილია, უბრალოდ ბალახი ძალიან დაბალზეა და იმალება ბუჩქნარში და რაღაც იმაში ჭაობებში და იმებში. ცოტა ხანში წამოიწევს ბალახი და ყველაფერი იქნება კარგად. ამით ალბათ ჩვენ შემოვიფარგლებით. ცოტა გავისეირნეთ კიდევაც. გაისწორე ყური ბიჭო. არ არის საჭირო რომ იჩქაროთ და ეცადოთ რომ ერთ დღეში, ორ კვირაში ზახს ყველაფერი ასწავლოთ. თუ დააჩქარებთ რაღაც პროცესებს, შეიძლება გააფუჭოთ საქმე. ნელ-ნელა, ნელ-ნელა უნდა შეყვეთ მაგ თემაში. წამო დედიკო, წამო. მოდი ბიჭი. აი ესე. ეხლა რომ დავდივართ, ძაღლი ყველაფერს სწავლობს. ზრომიას, ასვლას, სირბილს, გაჩერებას, პატრონთან მოსვლას. აი ამ სერნობაში ხანდახან ვეძახი ხოლმე და ვეფერები. ნუ ისწავლოს ჩემთან კონტაქტი და უკვე შემჩნეული მაგ, როცა მე არ მხედავს, უკვე ჩემს ძებნას იწყებს, ნერვიულობს. ანუ ჩემთან უკვე კონტაქტი აქვს ზაღს და უკვე დედიკოზე არა აქვს ორიენტირი 100%-იანი აღებული. არამედ ჩემზე. რაც ძალიან კარგია. მე ოხთა ბიჭი გამოვა მე მგონი. ანატომია ძალიან კარგი აქვს მაგას. კარგად არის აგებული. თავი გაუდიდება, როცა შეჯვარდება კიდე საბოლოოდ გაუდიდება თავი. გამოვა მე მგონი კარგი ბიჭი. მერსის წყალობით. ისე რომ ამაზე ჩვენ გავჩერდებით. აჰა. დედიკომ ბეკასები დაინახა და ეგრევე შეხთა წყალში. წავიდნენ გოგო? ახლა მივიდეთ მანქანამდე. ცოტა გაშრენ. შევსოდა წავიყვან შინ. ეა, პატარა ბიჭი. ჰა? კაცური კაცი. მიდი ბიჭო, მიდი. ირბინე ჩემო კარგო. კარგი ბიჭი, უნდა დადგე შენ ამაშენზე არანაკლები. თუ აჯობებ,
თლათ უკეთესი იქნება. აი ჩვენი მანქანაც.